850 მილიონ 100000 ეს არის საჭარის 2025 წლის ბიუჯეტი. მთლიანად საქართველოში ორნიშნა ეკონომიკური ზრდის პირობებში ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტი 11%-იანი ზრდის პარამეტრებით დაიგეგმა. სხვადასხვა პროექტისთვის უკვე გამოცხადებულია შესაბამისი სატენდერო პროცედურები. დაფინანსდება მაღალმთიანი აჭარის გაზიფიცირების პროექტი. სანუ კი ჩხიკვაძე კი ამბობთ. 2025 წლის ბიუჯეტით დაგეგმილი სოციალური და ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც მორგებულია, გათვლილია აჭარის თითოეული მაცხოვრებლების საჭიროებებზე. ორნიშნა ეკონომიკური ზრდით და ბიუჯეტის 11%-იანი მატებით აჭარის მთავრობის მეთაური 2025 წლისთვის სოციალური და ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსების ზრდას გეგმავს. წარმატებული ტურისტული სეზონის გათვალისწინებით თორნიკე რიჟვაძე აჭარის ტურიზმის სექტორის განვითარებასა და საკურორტო სივრცეებში სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს აანონსებს. გაგრძელდება მაღალმთიანი აჭარის გაზიფიცირება. Ასევე განსაკუთრებული მნიშვნელობა მიექცევა და შესაბამისი ფინანსური რესურსი მიემართება ახალი წყალმომარაგების სისტემის მშენებლობას. მთელი აჭარის მასშტაბით ძალიან მნიშვნელოვანია ეს საბიუჯეტო ღონისძიებები, რომელიც მიზნად ისახავს ახალი ტურისტული ინფრასტრუქტურის შექმნას. კურორტ გოდერძიზე დაგეგმილია ახალი საბაგირო გზის მშენებლობა. ქობულეთში ზღვისპირა პარკის გაგრძელება იგეგმება. FIFA სტანდარტების მოედნების რეაბილიტაცია მოწყობა დაგეგმილია ხულოში. Უახლოეს პერიოდში გამოცხადდება ოცნების ქალაქის მეორე ეტაპი. 2025 წლის ბიუჯეტით გათვალისწინებული პროექტების ნაწილი შესყიდვა უკვე დაწყებულია. პროექტის ფარგლებში უკვე სოციალურად დაუცველ 600 ოჯახს გადაეცა საცხოვრებელი ფართი. ამისთვის 2025 წლის ბიუჯეტიდან 30 მილიონი ლარი გამოიყოფა. Გაგრძელდება ხარდაჭერა ავარიული სახლების პროგრამის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი თანახალაქელებისათვის. რუსთაველის ქუჩის სრული რეაბილიტაციას დავიწყებთ, რაც ამოუსახური და გამოუსადეგარი ფილების დემონტაჟს და ასფალტობეტონის საფარის მოწყობას გულისხმობს, ისევე როგორც სტანდარტების შესაბამისად გაკეთდა წინა წლების განმავლობაში გორკასალისა და ფარნავაზმების ქუჩა. Ბიუჯეტის ზრდა დაგეგმილია როგორც ჯანდაცვის, ასევე სოციალურ და განათლების სფეროებში. პროექტის ფარგლებში აჭარაში ორი სკოლის რეაბილიტაცია და 9 ახალი სკოლის მშენებლობაა გათვალისწინებული. Იზრდება როგორც ბენეფიციართა რაოდენობა, აგრეთვე უშუალოდ პროგრამების დაფინანსება, იზრდება ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობასთან დაკავშირებული მკურნალობის თვალსაზრისით დაფინანსება, იქნება ეს ქირურგიული ჩარევის თუ მედიკამენტური მკურნალობის ჭრილში. Აჭარის მთავრობა 2025 წლის ბიუჯეტის 850 მილიონ ლარამდე ზრდას ელოდება.